გამარჯობათ, მე ვარ ორე რაშერი და დღეს წარმოგიდგენთ Meat Boy-ის გაგრძელებას, მაგრამ აი სად დაგვერხა. დიდი ხანი აღარ მithამაშია ეს Meat Boy, მივიდე შემდეგ გავდა დიდი ხანი რა დრო გავიდა. და მოდი ახლა თქვენთვის მოსაბეზრებელი რომ არ გახდეს, იმ ლეველზე გადავალ და გავაგრძელებ ვიდეოს ერთ წამი რო არ წავაგო. ესე ვხდით, კამერა რო გაჩერდება, თქვენთვის მოსაბეზრებელი რო არ გახდეს, მახსოვს რომელ ტურშიც ვიყავი და იმ ტურიდან გაგიგრძელებთ. აბა და დავბრუნდი, ანუ ესენი გავხსენი, მაგრამ მე აი ამ ტურების გასვლა დამეზარდა, ვიყავით ჩვენ აი ამ ტურში, რომელიც ვერ გავედით. არა, წავაგეთ. ხო, ეს ტურიც მაინც და მაინც მალე ვერ დავხურავ, აი ესე უნდა წავიდე, წავედე. აა, ესეც დავხურეთ, როგორც მახსოვს. ხო, ზუსტად ესე თან, კი, ეს დახურული ქონდა, აი ესე არ ქონდა დახურული. აი რატომაც არ ქონდა დახურული? Stay connect. ხო, დღეს ალბათ დავდებ ამის ორ ვიდეოს. იმიტომ რომ სახლში მარტო ვარ, არანაირი ხმაური. ხო, და როგორც იცით, ალბათ ყველამ ვიღებ მე ბანდიკემით, რომელიც ვარ დასარეგისტრირებელი, ამიტომ 10 წუთიან ვიდეოებს ვის მეც ვერ გადავიღებ ვერაფერს და მეტი ეს 10 წუთიანი ვიდეოებიც მაინც ვაიმე, არა! სატრავქენი! სულ დამავიწყდა, რომ ეს სწრაფად უნდა გადახდა. ნუ რა, მაგრამ აქეთა მხრიდან არ აქეთა მხრიდან ვარ მიჩვეული რატომღაც, მაგრამ მიჩვეული როგორ უნდა ვიყო, მაინც ვერ გავედი ვერასდროს. ხო, კომენტარებში თუ არა ვაიმე რატო ვჩერდები სულ? ნუ ამ ტურის გასვლას შანსი აღარ მქონდა. როგორც მახსოვს გამოვტოვეთ წინაზე. ანუ მოდი ახლაც გამოვტოვოთ. ა პლუსით მაინც ჩაგვიწერა. მაგრამ მაინც მოგვიწერს მაღლე. აა, ესე იგი ნახეთ. მგონი რაღაც არა, ა პლუსი ახლა აღარ ჩაწერა. უი, ისევ ეს ჩავრთე. კარგით, მოდით. მეახტის ჩავთო, მაგრამ მეათე შორა დაგვერხება. აუ, ესაა მეათე. მაგრამ მეცხრეში რატომ იწერია? აა, ის ხო გავედით. ხო, მეთერთმეტე ტურია რომ ყველას გახსოვთ. მოკლედ მეთერთმეტე ტურს ესე არ ჩაგვირთავს. მოდი ახლა მე დავასტოპებ და ანუ მე ყველა ტური დავხურავ მეცხრე აქამდე და მეთერთმეტ ტურს გაჩვენებთ. და მეც დაგიბრუნდით, როგორც ხედავთ, ყველა ტური გავედი მეთერთმეტე, ანუ ამის ჩათვლით. ხო, აი აქ გაიხსნა უკვე ეს ტურები, აი ეს ხო, ამ ტურში ვიყავით. აი ვნახოთ მეთერთმეტე ტური, აი ეს ცეცხლი, რომლის გასვლაც ვერ მოვახერხე. არც ვიცი ესე მართლაც თუ გაინტერესებთ. ხო, enter, აბა ვნახოთ მეთორმეტე ტური. უა, ეს უფრო მარტივი ჩანს. უი, არა. აი აზია რო ნახოთ თუ გაინტერესებთ ეს როგორ უნდა აი მართლა მარტივი ყოფილა. უყურეთ, ოპა, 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 ოპა. აი, ნუ მოკვდით არა უშავს. ეს ტური, ესე იგი შემდეგზე გადავიდეთ, მერე მეცამეტე ტური, ორ წამში დაგიბრუნდებით. დიახ, დაგიბრუნდით, კარზე აკაკუნებდნენ. ხო, ეს ტური იყო. შემდეგ გადავიდეთ მერე მეთოთხმეტე ტური. ვაიმე. აა, უი, ამ გზით წავალ. მაგრამ მერე რაღაც იზამ. აი ცოტა. მიდი, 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 ერთი და რვა აქ მოტორი. მიდი, არა. სხვა რამე უნდა მოვთქვით, მაგრამ იმაზეც ვერ გადავალთ. ესე როგორმე უნდა აძურე, აძურე, აძურე. მიდი, მიდი, აი იმის მერე ვეღარ გაჩავს. აა, ნახეთ, ოპ, ოპ. ერთი. აა, კარგით, ეს ეს ტური, ნუ. მერე მეხუთე ვაი, მეხუთე ვაი. აი ესა ამ ტურის სახელი. მე დავარქვი ალბათ. ვაი, მე მართლა მეხუთე ვაია. Shit. კარგით.. ეს ეს ტურნირი იყო. ხო, ეს Factory იწყება, მერე აქედან ეს მესამე და მეოთხე Expert ეს, რა ქვია? Character. ხო, ეს Hell-ა მესამე სახელი, The Factory მეორე სახელი და პირველსა The Forest. ეხლა ვცდილობთ ისევ ამ ტურის დახურვას. უკვე მეორე სერია. მაგრამ როგორც ხედავთ, არაფერი არ გამოგვდის. რომ გამოგვდიოდეს კიდეც რამდენ ხანში დავხურავდით. ესე იგი, ამ თამაშმა მომიშალა ძალიან ნერვები. გადახდი, გადახდი. არა, სად მოვკვდი ხო დაინახეთ. ესე მიშლის მერთელი ცხოვრება ნერვი. ახტი, შენი ახტი. ხო, და რა, ესე იგი სკოლა დაიწყო, როგორც ხვდებით, ესაა 14 სექტემბერი, დღევანდელი დღე. ვიყავი სკოლაში, გადავედი სიმართლე მეექვსე კლასში. არის 2015 წელი. ხო, ვინც ეხლა უყურებს, მიხვდება და ვინც არა. ხო, ვარ 11 წლის. ხო, რა კიდე რა გაინტერესებთ. მერე ალბათ ერთ ვიდეოსაც გავაკეთებ ჩემ ბიოგრაფიაზე. შეიძლება. ხო და შეიძლება TV show-ც დავდგა. რავი, ყველა Yes! აი ეს გავედით. ეს ტური იყო თქვენ სახელზე, როგორც მეხვდეთ. ჩემ მაყურებლებებს, როგორც იცით, მე ვარ ორე რაშერი. მაგრამ ყველგან ვიწერ, ანუ ორე რაშერ გეიმინგ ხო ექვია ჩემ ჩანელს, მაგრამ ყველგან მაწერია ორე რაშერ. აი მე რატო ჩამოვხდი? აუ ვაიმე კიდე ჩამოვხდი. აი ჩავხდი, მაგრამ ეხლა ცეცხლში. ეხლა ხო, ხო, რავი, აბა კიდე რა გითხრათ, ხო, 23 სექტემბერს მე და ჩემი მეგობრები არის ჩემი მეგობრის დაბადების დღე ჯინო ფერდაისში. და აუცილებლად ერთ ვიდეოს ჯინო ფერდაისშიც გადავიღებ. არა! ღმერთო. არა, არა, რქენი. ხო, მე გეიმერობის სიმართლე გითხრათ ძალიან დიდი არაფერი არ გამეგება. ისე ხო, ერთი წელი გავიდა, რა ერთი წელი კაცო. სულ სამი თვე, ორი თვე შეიძლება ეს ჩანელი შევქმენი, მე რამოდენიმე ხანი ვერ ვდებდი, აი ვერც ერთ ვიდეოს. Minecraft-ი მქონდა, აგარიო. ხო და Happy Wheels-ზე გადავიღებ ეხლა ერთ ვიდეოს. ხო, Happy Wheel, Happy Wheel-ი კაია. უკვე მგონი მთელი მსოფლიო იმას აკეთებს Happy Wheel-ი კაია, კაია. არა, ვაიმე სად გადავიჩი და გვაწყვეტა იქ. Level completed. ეს ტური მოვიდა? ხო, ამ ტურზე მქონდა გეგმები, რომ არ გავსულიყავი, მაგრამ როგორც ჩანს, გასვლა არა! ეს რა იყო? ეს რა იყო? გ გ გ გ გ გ გ ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. გავედით. ვაიმე, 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 როგორ გავედი ამ მოდი ახლა ვნახოთ რა ხდება. ხო, ესე იგი, ა პლუსზე გავედით თითქოს ყველა, დაგვრჩა ორი ტური და გადავალთ. ხო, ესე იგი, ეს თითქმის ერთი წუთი დაგვრჩა ეს ბოლო თუ გავედი ამას მერე ვაიმე, ვაიმე, სად ვაიმე? ვაიმე. ვაიმე. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. თან ვერც მივხვდი რომ მანდ ვიყავი. ხო, ეხლა ამ ვიდეოს დავამთავრებ და დავიწყებ მეორე ვიდეოს გადაღებას. ამას უცებ შევაგდებ YouTube-ზე, რომ დაიდოს, სანამ მეორეს მოვრჩები. ხო, კარგით, მოდით ამით დაგემშვიდობებით. მეორე ვიდეოში გავაგრძელებთ. კარგად.